ჩამოწერ ხელი. მოყევი აბა ბაღში რა იყო? ბავშვები. მერე რას აკეთებდით? ცეკვავდით? მომიყევი რა? კი. მომიყევი კიდე. კიდე არაფერს. წრე გავაკეთეთ მერე. მერე? კიდე წრე გავაკეთეთ. მერე? შევჭამეთ. ური შევჭამეთ, სუფი დავლიეთ. მერე დავლიეთ ჩაი და კარაქიანი პური შევჭამეთ და მეტი არაფერი. რა იცეკვეთ? ვილინა კიდე. გოგოებმა და ბიჭებმა იცეკვეთ? აბა რომელი გოგო მოგეწონა მითხარი? გვანცა. გვანცა? კარგი გოგოა გვანცა? კი. ლამაზია? კი. რა ფერი თვალები აქვს გვანცას? მწვანე. რა ეცვა აბა რა ეცვა? რა ეცვა? წითელი კაბა. აბა ვარდისფერიო? ვარდისფერი კაბა. ხო. გვანცა მერე ვინ წაიყვანა ბაღიდან? თავის დედიკო. დედიკო? შენ მასწავლებელს რა ქვია? რა ქვია შენ მასწავლებელს? თამრიკო. კაი მასწავლებელია?